What is this comment? მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვიხილავთ. ნახე, მათ დისლაიქებს ნახეთ. რა ბოროტი ბავშვია ეს ვინ გაზარდა. ერთ სიტყვით 1000 თასზე უნდა ვქაჩო ედგარი. ავედი 26000 თასზე. თითქმის ოღონდ. ანუ ერთი 150000 არ უნდა დამაკლო. ნუ 151-ია ნიკა, შენც კიდე. მათემატიკა რო არ იცი. მაქვს 4 პრესტიჯი ფენგზე, კროუზე, ლეონზე, შელი, მოიცა შელიზე პრესტიჯი მაქვს? 11 პოვერზე მყავს? ჰაიპერჩარჯი მაქვს? What the fuck? და დღეს მიემატება ამას ედგარი. ნუ მიუხედავად იმისა, რომ ედგარს მე ბევრს დავცინი და არ მიყვარს ეს ბრავლერი, იმიტომ რომ ძალიან ნერვმომშლელია და ხო, ეხლა რასაც მიკეთებს, იმას აკეთებს სულ, მაგრამ უფასო პრესტიჯია და ხუთი პრესტიჯი არ მაწყენდა. და უნდა ავქაჩო ამ მაპზე. ხო. ძალიან ბევრს ვლაპარაკობ უკვე. და ერთი მოგება მაკლია, იმიტომ რომ 10 winning streak-ი მაქვს ედგარზე. ერთი მოგება მინდა, მხოლოდ ერთი მოგება Supercell. თუ მაჩუქებ, ცუდი არ იქნება. ეხლა რო წავაგო, გავგიჟდები. იმიტომ რომ მე დიდი ხანი მიწევს არ იცი. აუ, ის ნახეთ სურჯი. უაიმე სურჯ, შემთხვევით დავახტი. კაი. მოი, მოი, გავიქეცით. თავი გამანებე ქროუ. ვაიმე, ვაიმე, ეხა მოვკვდები. ეხა მოვკვდები. ეხა მოვკვდები. ეხა წავაგებთ. სო. ინტერნეტმა გამიჭერა. მეოთხეზე გავედით. იმედია, ხო. სამი თასიც. მოიცა, მეხუთეზე გასვლა მაწყობს წესით. იმედია. გთხოვთ. Supercell-ის ვიღაცეებო და თამაშებო. არ, მგონი ცენტრში წასვლა არ არის კარგი აზრი, მოდი ვიკემპეროთ. არა, კემპერობა ძალიან მოსაწყენია. მაშინ რა ვქნათ? კაი, ეს ორი ყუთი მაინც გავხსნათ. არა, არა, ლეონია, მეშინია. მეშინია, მეშინია. მეშინია, მეშინია. ვაიმე ლეონი. თან არა, ბაფი არ აქვს, არ მეშინია. ვაიმე კოლტი, მეშინია. მეშინია, მეშინია. მე აქ ტერიტორია აქ მაქვს დაკავებული და ეხლა შემიძლია ამ ლეონს დავახტო და სახე გავაძრო, იმიტომ რომ მეშინია. არა, ხო, არა, ეგ რა შუაშია, მაგრამ ან მეშინია რა. რო გავიდეთ, იმიტომ რომ ედგარი ძალიან დებილობა ბრავლერია და ძალიან უსკილოა. ხო, უბრალოდ გეტყვით. უსკილოზე ბრავლერი, ან უსკილოზე ბრავლერია, მე მაგარი გრამატიკა მაქვს. ძალიან უსკილო ბრავლერია რა, ყოველ შემთხვევისთვის. მაგრამ ხო ხვდებით? ბოლო თასებში ყველა იცის როგორ მოიშოროს ედგარი და ყველა იცის როგორ უნდა მოკლას ედგარი. ამიტომაც მე დავიკავებ ჩემ პოზიციას. სირიუსი, nice. ოღონდ სირიუსი არა. ვაიმე ლეონი არა, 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 მოკვდით ვიღაცეებო. ბრადარ, არა, აქ მეიზია, მეიზი უარესია ლეონზე. თავი გამანებე რა მეიზ. აუ, ეხა ტირის ის არ მაქვს, თორე ვიკირებდი და მგონი წავიდოდა, შემიბრალებდა. მაგრამ როგორც ჩანს არ მიბრალებს. ეს ლეონი არის ტვინის ჭამია. კაი, მეექვსეზე გასვლა დიდად არ მაწყობს, მაგრამ არც მეხუთეზე გასვლა არ მე. ოპა, მეხუთეზე გავდივართ. წესით უნდა ავქაჩო 30 თასზე. ეს რა ჯანდაბა? What the fuck? ვაიმე, გავიქეცი, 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 გავიქეცით. ოპა, წეს ყოფნის. პრესტიჯი დაიდება არა ეს კემპერი ბაზი. ნო. პრესტიჯ ედგარი ჩვენია. ნუ დიდი ხანი დამჭირდა საკმაოდ, მაგრამ ჩვენი პრესტიჯი Sea of Brawl Stars რაღაცა სისულელეც unlock-ი გავუკეთეთ. ახალი player title და ჩვენი ედგარა. საღო ჩვენ ესეც ჩვენი ედგარის პრესტიჯი, მიუხედავად იმისა, რომ უსკილო ბრავლერია საკმაოდ. ესეც ასე. Nice. ხუთი პრესტიჯი მაქვს. კარგი, თუ გინდათ რომ შემდეგ ვიდეოში ავქაჩო ბიბი პრესტიჯზე, დალაიქეთ ეს ვიდეო. რაღაც ცოტას ვიტყვი უფრო სწორედ. კაი, ხო, ნახოთ..